Demokratiuli ჩართულობის ცენტრში დღეს ეროვნული დემოკრატიული პარტიის სიდიდის მერობის სავარაუდო კანდიდატი ბახტან ყოფუნია ახალგაზრდებს შეხვდა. როგორც ყოფუნია ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა, შეხვედრის მთავარი მიზანი იყო ახალგაზრდებში თანამოაზრეების მოძიება. შეხვედრა სამუშაო რეჟიმში წარიმართა. ახალგაზრდების მიერ დასმულ ყველა კითხვას ბახტან ყოფუნია ამოწურავი პასუხი გასცა და მათთან სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხზე დიალოგი გამართა. Ეს არის სრულად უშუალო სამუშაო შეხვედრა. ფაქტიურად შეხვედრა იმისათვის, რომ ჩვენ მოვიძიოთ ჩვენი თანამოაზრეები, ძირითადად ახალგაზრდული სექტორი, რომ უბნების მიხედვით და სექტორების მიხედვით ისინი გავანაწილოთ და მათ იცოდნენ რანაირად იმოძრაონ, რა ინფორმაციები გაიტანონ, რა მოგვიტანონ და იმისათვის, რომ ეს ჩვენი საარჩევნო კომპანია უფრო გაიზარდოს და დაიტვირთოს და შედეგიანი იყოს. Შეგახსენებთ, რომ ედპეს ადგილობრივმა ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ბახტან ყოფუნიას კანდიდატურა საზოგადოებას 6 მარტს წარუდგინეს. მსგავსი ხასიათის შეხვედრებს ყოფუნია მომავალშიც ინტენსიურად გეგმავს.